საქართველოში, სადაც ქართული თეატრის დაბადების დღესთან და გიორგი ერისთავის 200 წლის იუბილესთან დაკავშირებით, მუსიკის, კინოსა და თეატრის მუზეუმში უნიკალური ექსპონატები გამოიფინება. Საკმაოდ საინტერესო პრეზენტაციის შესახებ დათო აბრამიშვილი გვიამბობს თავის რეპორტაჟში. Ai tavat gara, domnilor țarii, gadațerii, da, hemnațeria, da, ghinda, expertii, zic, irveli ori guverti, gadațerii, tavat, Gheorghieri, stavis mier, SPSA, inaheboda, Peterburgis, și nagasa kveta sa ministros, arhivșii, da, sa ca tu, sa teatro muzeum, si inițiativi, da, umunda, sa cartfelos, da, trebuie sa cartfeloșia, es hemnațeri. Tot ianuarie, ქართული თეატრის დაბადების დღეა, საიუბილეო თარიღს ემთხვევა გიორგი ერისთავის 200 წლის იუბილეს. Ამ ღონისძიების აღსანიშნავად მუსიკის, კინოსა და თეატრის მუზეუმის უნიკალური ფონდებიდან დღეს ყველა ის მნიშვნელოვანი დოკუმენტაცია გამოიფინება, რომელიც უკვე ქართული კულტურის ისტორიულ სიმდიდრეს წარმოადგენს. Თავად თრდატოვის როლს თავად გიორგი ერისთავი ასრულებდა. Საერთოდ მინდა გითხრათ, რომ მასში პროფესიული დასი არ არსებობდა და გიორგი ერისთავმა ყველა თავის ნათესავს შესთავაზა, ეთამაშა და აი სულისი ნათესავები არიან წარმოდგენილი. ბარძიმ ერისთავი, ოქრო ერისთავი, ერისთავის ასული და ასე შემდეგ. Პირველი ქართული პიესის გაყრის ხელნაწერისა და იტალიური გრავიურების რეპრინტული ასლები, ფოტოები პირველი სპექტაკლიდან, აფიშები, რომელიც სამ ენაზე სრულდებოდა, გიორგი ერისთავისა და მისი დასის უნიკალური ჩანაწერები, დღეს უკვე გამქრალი პირველი ქართული თეატრალური ნაგებობების, ქარვასლის, მანეჟის, არწუნისა და სათავადაზნაურო თეატრების უნიკალური ფოტოები. Აი აქ დაიდგა ისა. ეს არის პირველი გიმნაზიის ფოტო. Ai să aibă dar bazis. Ai să mergi gata că te văd, da, ai să te văd, clasii vau și bine, ce ai acta, ce să acta este, tu ești un imperatoriț, da, ai acta, ai bada, tu ești zi, voi tu ca scartul teatru. Როგორ გამოიყურებოდა პირველი ოპერის თეატრი თავისუფლების მოედანზე, მის განადგურებამდე, მისი ნახაზები, ფოტოები და გრავიურები, ქართული თეატრის დღესთან და გიორგი ერისთავის დაბადების 200 წლის იუბილესთან დაკავშირებით, საქართველოს თეატრის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმი უნიკალურ გამოფენას აწყობს. Ai მთელი მასალა, რომელიცაც ჩვენ პირველად ვაჩვენებთ საზოგადოებას იმ დარბაზში, სადაც გაყრა დაიდგა, ფიქრობ, რომ ამ ისტორიას გააცოცხლებს. Აქ იქნება გიორგი ერისთავის უნიკალური პორტრეტები და ჩვენ არ გვინდოდა, რომ მხოლოდ და მხოლოდ გიორგი ერისთავი გვეჩვენებინა. Აქ იქნება დავით ერისთავიც, მისი ვაჟი და აუცილებლად ის ცნობილი სპექტაკლი სამშობლო, რომელმაც მთელი თეატრალური საზოგადოება მაშინ შეწრა. Პირველი ქართული თეატრის ფარდის ესკიზი, დრამატული საზოგადოების მე-19 საუკუნეში შედგენილი გენეალოგიური ხე, გიორგი ერისთავის პორტრეტი და უნიკალური ფოტოები. გამოფენა სიმბოლურად პირველი კლასიკური გიმნაზიის სააქტო დარბაზში გამართება. გამოფენაზე ქართული თეატრის დღესთან დაკავშირებით გამართება ილუსტრირებული ალბომის პრეზენტაციაც.